ამერიკის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევები ოფიციალურად გამოქვეყნებული არ არის, თუმცა შედეგებმა თითქმის მთლიანად უკვე გაჟონა მედიაში. ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს ამ კვლევით, საკანონმდებლო ორგანოში მხოლოდ სამი პოლიტიკური ძალა მოხდება. ქრისტიან დემოკრატების გარდა გამოქვეყნებულ რეიტინგებს ყველა ოპოზიციური ძალა უნდობლობას უცხადებს. ამერიკის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევის შედეგები დღეს პოლიტიკური წრეებისთვის განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო. უმრავლესობას, რომელიც აირაეს შედეგებით ლიდერობს, მიაჩნია, რომ მათთვის მთავარ პრიორიტეტებს არა პროცენტები, არამედ კვლევაში დასმული პრობლემები წარმოადგენს. ეს მაღალი ნდობა, ყველაზე მაღალი ნდობა, რომელიც გააჩნია ნაციონალურ მოძრაობას და ხელისუფლებას, შორის საქართველოს პრეზიდენტს, ეს არის ნიშანი იმისა, რომ ჩვენზე არის მთელი პასუხისგებლობა იმისა, რომ ამ პრობლემებზე ვიმუშაოთ ეფექტურად და სწრაფად. აირაეს კვლევები დღეს ოპოზიციურმა პარტიებმაც შეაფასეს. კვლევების მიხედვით მეორე ადგილზე გასული ქართული ოცნება უნდობლობას იმ ქართულ ორგანიზაციას უცხადებს, რომელმაც აირაეს დაკვეთით კვლევები ჩაატარა. არ ვენდობით იმიტომ, რომ ჩვენ ძალიან დიდ პატივს ვცემთ ორივე ინსტიტუტს, NDI-საც და IRI-საც, ვიცით მათი დამსახურება საერთოდ და ვიცით მათი დამსახურება საქართველოშიც დემოკრატიული პროცესების განვითარებაში. მიუხედავად ამისა, ეჭვს იწვევს ხშირად ის მეთოდოლოგია, რომლითაც ხდება ამ კვლევების ჩატარება. ოპოზიციის ნაწილი აირაეს შედეგებით კმაყოფილია. ქრისტიან დემოკრატები რეიტინგის მატებას მათ პოლიტიკურ აქტიურობას მიაწერენ, ლეიბორისტები კი ამერიკის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევებს უნდობლობას უცხადებენ და შიდა პარტიულ რეიტინგებზე საუბრობენ. აირაეს მონაცემები არის კოლონიური ინსტიტუტების მიერ შეთითხნილი მონაცემები. ჩვენ, რა თქმა უნდა, სამუშაო რეჟიმში ვატარებთ ჩვენ სოციოლოგიურ კვლევებს, მაგრამ ის არის ჩვენი სამუშაო რეჟიმი. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის რეიტინგები გაუმჯობესებულია ყველა მიმართულებით. რა თქმა უნდა, ეს გამოიწვია იმ რომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი აქტიურობები ჰქონდა რეგიონებში. ამერიკის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევების მიხედვით პარლამენტში მოხვედრის შანსი მხოლოდ სამ ძალას აქვს. აირაეს მიერ დასმულ კითხვაზე ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით მხარს, შედეგები ასე გადანაწილდა: ნაციონალურ მოძრაობას 45%, 15% ქართულ ოცნებას, ქრისტიან დემოკრატებს კი მხარს გამოკითხულთა 10% უჭერს. საპრეზიდენტო კანდიდატებში კი გამოკითხულთა 37%, ნაციონალური მოძრაობის X კანდიდატს ემხრობა, 19% ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატს, ხოლო 10% ქრისტიან დემოკრატებისას. ამერიკული ორგანიზაცია აირაი კვლევებთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებს. რეიტინგები დღეს პოლიტიკურმა პარტიებმა საკუთარი ინიციატივით გამოაქვეყნეს.